Pirul deci ჩვენ gândea da utilitro mauțiile belia să cartolos parlamente ma umocles va depși moit xovos să cam zipo auditorul samsa culismir să zuga dobrui mauțrabli să cam ianobi șest saula de ratom. Uca nescal perioci telecompania pictan de ca ușire bitar se buma probleme ma te im să gade să cadu davalia ne buma raz da grovili agmoși de să zuga dobrui mauțrabli și șeile bagaci nu să buzlui ani e ce obi misi managementi să se tot să cam ianobastan de ca ușire bi. Amitom ce utilitro am coala șechit hoaze raz șeile ba să zuga dobrui bas condes să tână dode da majere beli pasuhe bi uda gaise șeile suplebis Pridan, de am niște lovaniaro, esmoctes, ria, am ciorul procedurii, și se bamise, și se bamise, ucce, bis, și muțume, bis, sapuzoze. Este artisac, etira ce e, heba, s-a zugat de urmă, ucce, bis. Meore saris s-a zis că dobrim mauțrăbis, same ureu s-a pus ceamul albebis, sidev, picrop, troiesa, e sarzalian și lovani, da, am toal s-a zrisit, ce mușe abule, s-a canon de blu-regumentație, da, ce am picrop, troies tema, agahteba, actiul discursii, s-a gani, ahal parlamentan. Tu când mogi să ne batru, s-a arceno codex și toalistineps, mascheri s-a dat masto, feris principii, s-ar se vobă zalian moclevadit, ce ni mothonai o zalian ari, ma s-a dat აუცილებლად რომ ეს არ უნდა იყოს საარჩევნო პროცესის ნაწილი და აუცილებლად უნდა გახდეს მედია სფეროს რეგულირების ნაწილი და ვფიქრობ რომ ეს შესაძლებელია უმოკლეს ვადებში გადაიჭრას და ყველაზე მთავარ და მნიშვნელოვანი რასაც კოალიცია მიიჩნევს ამ წუთისთვის ეს არის სასამართლოში ფოტო ვიდეო და აუდიო ჩაწერის შესაძლებლობების აღდგენა, იმიტომ რომ გამჭვირვალობა ეს არის პირდაპირ კავშირში ხელისუფლების საქმიანობისადმი დობის აღდგენის და მედიის დაშვება ყველა მის, ასე ვთქვათ, ხელისუფლების ყველა შტოში. ეს მასალები და ამ საკითხებზე მოლაპარაკებები ჰქონდა ჩვენ წარდგენილი მოლაპარაკებები წარმოებდა წინა ხელისუფლებასთან, რაღაც ასე ვთქვათ, ამ თუ იმ სფეროში წარმატებებს აღწევდით, მაგრამ ჩვენ კვლავ თვლით, რომ არის თემები, რომელთა ძირეული გადახედვა არის აუცილებელი და გამოვხატავთ, რა თქმა უნდა, იმედს, რომ ჩვენი თანამშრომლობა ბევრად უფრო ნაყოფიერი იქნება მომავალში, ანუ ახალი პარლამენტის და ახალი მთავრობის პირობებში. Principii შეიძლება ითქვას, რომ უახლოეს დღეებში ვერ მოხდება წარდგენა, რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ შეთავაზებები, ეს თითოეულ ამ საკითხს მოყვება ძალიან სერიოზულად დამუშავებული პაკეტი შესაძლო საკანონმდებლო ცვლილებებისა და იმედი გვაქვს, რომ პარლამენტი მალე გამოეხმაურება ამ წინადადებებს. ის საკითხები, რომელზედაც დღეს ვისაუბრეთ, უკვე განხილული იყო წინამთავრობასთან, უმრავლესობა მათგანი უკვე განხილული იყო წინამთავრობასთან, თუმცა ამ შედეგი მხოლოდ და მხოლოდ ძირითადი შედეგი გამოიხატა მასტერისა და მასტოფერის პრინციპებში. Ების დროებით მიღებასთან დაკავშირებით, ამასთანავე მნიშვნელობა აქვს იმას, რომ დღეისათვის ეს წინადადებები, რომელიც ჩვენ წარმოადგენთ წინა ხელისუფლებასთან, რა თქმა უნდა, გადავხედავთ ამ წინადადებებს და მათთან ერთად გავლით, თუმცა მნიშვნელოვნად მიგვიწია, რომ ეს საკითხები იყოს ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი უახლოეს პერიოდის განმავლობაში ახალი ხელისუფლებისათვის, რადგანაც იმ პრობლემებმა, რომელიც დღეისათვის მედიაში არის, მნიშვნელოვნად შეუშალეს ხალხი, როგორც მედიის მუშაობას, ასევე საზოგადოების ინფორმირებას.